Azur Parosanas in Armdek Brzolis process, monitoring is Shedegebis Adam Maunablis, biologi Uribunabis Gatualis in Abis Outsile Blobazets, Alenjehashi Permerebis Twista, Agronomebis Twista, Aleba Italia, specialist Ebma Chatares, Honizebashi Munats Ileb, Sakutari Gamot Stileba, the recommendatsebi, Samquanma Italia, Professor Malucia, not Avelamda, Mateo, Maspelom Gauziares, Italia Shis already Sinia Horsile Benazuri Parosanas monitoring his programmas, specialist Ebis Quit Barlinjos Populatis, Shesam Cirebla. Შესაბამისი სამუშაოების დასაგეგმა დაუცილებელია მონიტორინგის შედეგების გათვალისწინება, რადგან შედეგები ასახავს რეალურ სურათს. სწავლების პარალელურად აზიური ფაროსანას მონიტორინგის პროექტის ფარგლებში დაგეგმილია პრაქტიკული სამუშაოებიც. შეხვედრაზე აღინიშნა, რომ მავნებელთან ბრძოლის მეთოდებთან და თანამედროვე მიდგომებთან დაკავშირებით მუდმივად მიმდინარეობს სხვა ქვეყნების გამოცდილების გაზიარება. სამეცნიერო წრეების მონაწილეობით იმართება კონფერენციები და შეხვედრები, რაც მავნებელთან ბრძოლის მეთოდების დანერგვას და გამოყენებას უზრუნველ ყოფს. Წალენჯი ხელ ფერმერებთან სასწავლო შეხვედრა საქართველოს თხილის მწარმოებელთა ასოციაციისა და სურსათის ეროვნული სააგენტოს ორგანიზებით ჩატარდა. Მედია პროდუქტი მომზადებულია ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის მხარდაჭერით ერთად ვებრძოლოთ აზიურ ფაროსანას პროექტის ფარგლებში, რომელსაც ჟურნალისტიკის რესურს ცენტრი GRC პარტნიორ მედია საშუალებებთან ერთად ახორციელებს. ის შესაძლო არ წარმოადგენდეს ABRD-ს შეხედულებას. Პირველი ექსპერტები იმყოფებოდნენ საქართველოში, ეს იყო 2016 წლის ბოლოს, მათ შორის იყო პროფესორი ლუციანა ტაველა, იტალიის ტურინის უნივერსიტეტის პროფესორი და მისი ერთ-ერთი რეკომენდაცია იყო, ასე ვთქვათ, ის იყო ერთ-ერთი რეკომენდატორი ამ ღონისძიებების შემუშავების და მისი განხორციელების ამაუნებლის წინააღმდეგ საქართველოში და აქ არის ოთხი ძირითადი მიმართულება, ეს არის რომელიც პროგრამა მოიცავს, ჩვენი პროგრამა, ეს არის მოსახლეობის ცნობიერების ამაღლება, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩართულობა, ინფორმირებულება მოსახლეობის, რათა სწორად სწორვადებში ვებრძოლოთ ამ მაუნებლებს და ჩვენი გატარებული ღონისძიება იყოს მაქსიმალურად ეფექტური. ასევე შემდეგი რეკომენდაცია, ეს არის მონიტორინგის სისტემა და ჩვენ ზუსტად იმ სისტემით და იმ ასე ვთქვათ სტანდარტებით ვახორციელებთ მონიტორინგს, როგორც მიღებულია ეს და საერთაშორისო სტანდარტებით აღიარებულია და ასევე მესამე მიმართულება, ეს არის უკვე ღონისძიებების გატარება იმ ეფექტური საშუალებებით და იმ ეფექტური პრეპარატებით, რომელიც მოქმედებს ამ მავნებლის წინააღმდეგ. Და ასევე ჩვენი პროგრამით მიმდინარე წელს გათვალისწინებულია ლაბორატორიული შესაძლებლობის გაძლიერება, სადაც მოხდება შესწავლა იმ ბიოაგენტების და იმ პარაზიტების, რომელიც არეგულირებს აზიური ფაროსანას რიცხოვნობას. პროექტის ფარგლებში ჩვენ მოვიწვიეთ ძალიან გამოცდილი პროფესიონალი ენტომოლოგები, რომლებიც ფაქტიურად 24 საათის განმავლობაში იქნებიან ჩართული ამ პროცესში. ჩვენ ასევე თანამშრომლობ და კოორდინაციაში ვართ სურსათის უნებლობის სააგენტოსთან. თუმცა აუცილებელია, რომ მოსახლეობა, ადგილობრივი ფერმერები იყვნენ აქტიურად ჩართული ამ პროცესებში. თუ ჩვენ შევადარებთ მაგალითად გასული წლის აქტივობას, საგრძნობლად გაიზარდა ფერმერების აქტივობა. იტალიაში ვახორციელებთ აზიური ფაროსანას მონიტორინგის პროგრამას. ფერმერებს ვაწვდით საჭირო ინფორმაციას იმისათვის, რომ შეძლონ თავიანთი პლანტაციის კონტროლი. ზუსტად იგივე პროგრამის განხორციელებას ვიწყებთ საქართველოში იმისათვის, რომ შევძლოთ ფერმერებისთვის ინფორმაციის მიწოდება და აზიური ფაროსანას კონტროლი.